მეგობრებო, აი ეს ლამაზი სიმღერა სრულდება ჩვენი პატარა ძმის თხოვნით. ლევან შენგელიას თხოვნით სრულდება ეს სიმღერა. ყველა ჯიხაშკარელს ეძღვნება, ყველა ჩვენ საძმოს, ყველა ჩვენ ძმებს. ჯიხაშკარი და ობუჯი რამ გაყო? მე ობუჯელი ვარ, თქვენ ჯიხაშკარალები, თქვენ გენაცვალეთ, ვიყოთ ერთობით, თანგავერთობით. სულ გვემღეროს, სულ ერთად ყოფილიყავით და აი ამ ძმურში გაგვეტარებიოს ეს ცხოვრება. თქვენ გენაცვალეთ, ძმები ხართ, შემოგევლეთ. ჯიხაშკარის უბნებში ბევრი ძმები მოღავს, მათი გაცობი მოჯერა მეგობრობი მზავს. სამეგრელოს მარგალიტო დიდო სოფელო, მინდა გულში ჩაგიგრა და გელაპარაკო. მაგაცებს რომ მესტუმრები, ჩვენი ძმობის მეგობრები, ოდნავ მობერებულები, მარტო არ დამოტოვებენ. აი ასე უბერაო მთელი ცხოვრება, ჯიხაშკარისთვის ეს არის დიდი ქონება. თქვენ გენაცვალეთ ჯიხაშკარელებო. ძმობის მიზნები სიყვარულია, დაემცნება მრავალ მზით გასინჯულია. ჯიხაშკარელებს შემოგევლეთ თქვენი ძმა ჯაბა, მე უთქვენო სიცოცხლე არ შემიძლია. გაგიმარჯოთ ლევანებო, ელგუჯებო და სურაბებო, თითქოს ხანში შესრულებო, ჯახარა ავაშკაცებო. აი ასე უბერაო მთელი ცხოვრება, ჯიხაშკარისთვის ეს არის დიდი ქონება.